თაკომოკლეთ ან რომელ ვადაზე უნდა მიაკითხოს ეხოსკოპიას, როცა მაგალითად გადაუსტო მენსტრუაცია, ჩაიტარა ტესტი და რამდენ კვირაზე არის ყველაზე ნორმალური რომ პირველი ეხო გაიკეთოს. კი, პირველი ეხოსკოპია მაინც რეკომენდირებულია ციკლის გადაცდენიდან ორი კვირის ვადაში, იმიტომ რომ დადგინდეს სადარი იმპლანტაცია ორსულობა. ანუ გრუშია, გარეთქვარა, მეორე ხუარარი, გარეორსულობა, ვიცი ჩვენ და ძალიან ხშირად შეგხვედრია, ხუარარი ყელის ორსულობა, ხუარარი ნაწიბურის ორსულობა და ამასთან დაკავშირებით მაინც ჯობია რომ დადგინდეს გრუში ორსულობა, მე რა თქმა უნდა ჩვენ რამოდენიმე დღეში, 10 დღეში ან ორ კვირაში ისევ ვიბარებთ რომ გულისცემა მოვისმინოთ და უკვე ნამდვილად ეს მისავოცი ორსულობა არის და ანუ ჯობია რომ ორი კვირის ვადაში და თუ თქვათ ვერ ითმეს ორსული და ზოგი არის პაციენტი მოდის რომ ციკლი საერთოდ გადაცდენა არ აქვს და ტესტი გაიკეთა და იშვიათია მაგრამ არის უკა. კი ბატონო. ტესტი გაიკეთა და დადებითი მიჩვენა მაგრამ მე ორსულობას ვერ ვხედავ ამიტომ თავად რომ გაიკეთა ანალიზი ქორიონის გონადოტროპული ანალიზი და იქ აი ხეგეს რო ეძახით თქვენ ხო ხეგეს აი მაგინა გაიგეთ მიცნობთ ყველა და შეგვიძლია ამ ხეგეს პასუხით დავადგინოთ ის პატარა ორი კვირის ორსულობაც კი რო თქვა ორსული დამშვიდდეს და შემდეგ გაიარეს კი გამომდინარე იქიდან აქ უთეთ ჩავერთვებით აკო რომ საშიშროება იმისა აი ხა პაციენტები გიყურებენ არის ის რომ მაგალითად თუ არ არის ხო ურუში ორსულობა აი გარე ორსულობას რო ეძახით თაკომ რა ძანა ძალიან ერთმანეთს გავს იდენტური აბსოლუტურად ორსულობის მიმდინარეობა. Ну, რაღაც კვირება, 7 კვირამდე და ახლა სანამ არ გასწრება, თუნდაც აი ეს კვეცხავან მილი. ამიტომ, როგორც ძანა თაკომ აუცილებელია, რომ მომძანდეთ დაახლოებით გადაცდენა იმ ორ კვირაში შეიძლება ორ კვირაში გულისემა არ იქნება, მაგრამ დადგინდება ის, რომ გრუშია და ორსულობა კარგად ვითარდება და შემდეგ სადაც 6-7 კვირიდან უკვე გულისემაც დაფიქსირდება და უკვე მართლა მოსაუბრე იქნება რომ ეს პატარა ნიუანს დავამატებ ხშირად ხდება ხოლმე გვიანი ოვულაციები ჩვენ არის ხოლმე ხო ამბოლოს ძალიან კი ამბოლოს ხშირად არის ხოლმე და არ შეგვეშიდეს ხდება ესეთი რაღაცები ჩვენ ეხოსკოპისტები იმისთვის ვართ რომ კიდევ დაგიბაროთ კიდევ გადავამოწმოთ და ამიტომ ვერ გავიგებთ ზოგჯერ ყოფილა რომ ციკლის დროს მოხდარა ოვულაციები ამიტომ ნუ შეგეშინდებათ ნურაფრის და მაიც ჯობია ციკლიდან რამოდენიმე კვირის შემდეგ მოვარცხოთ. აგერ კიდე ჩავიკითხავ უსაყვარლესი თამარიო წარმატებები ნუ ესტანი. წარმატებებს წერს. კიდე წერს ნინია მაჭარაშვილი უსაყვარლესი თამარი ნათია ბიწაძე თამარ უჭკიანესი და უსაყვარლესო და წარმატებებიო ნანა სუხიშვილი ბევრი გულები. დიდი მადლობა რომ გიყურებთ. იმედია უფრო მოგვემატებიან კიდე დღეს ასე ვთქვათ მაყურებლები. რა შეიძლება აი პათოლოგიებზე აქვთ ხოლმე, ხო? ანუ ძალიან მაგალითად ძალიან ეშინიათ, ასე ვთქვათ, მეტყვა ყველა კარგად ამყოფს და ჩამთევად დაუნის სინდრომის, ხო? მაგალითად, აი არის კიდე სხვადასხვა პათოლოგიები, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ხოლმე, რომელიც აქვთ, ხო, აქვთ ასე ვთქვათ, ვაიმე, აი კისრის ნაოჭიროდის უნდა გავიკეთო, როდის უნდა ნახოთ, რომ აი არ იყოს და იქ აქვე მინდა თან თქვა თაკო ისიც რომ რამდენად 100%-იანია ხო არ არის ხო ეს 100%-იანი რომ აი გააკეთა იქ რადიოლოგმა კვლევა ცოტა სიტყვაზე მომატებულია ან არ არის მომატებული და ყველა პაციენტი ითხოვს რომ აი რადიოლოგმა რადიოლოგი ვერ გეტყვის ჩემო კარგო აქ არის თუ არა დაუნ სინდრომი სიტყვაზე იმიტომ რომ აქ არის იმდენი ქრომოსომულ დონეზეა ეს დარღვევები რომ ესე ახდება რომ ყველაფერი რადიოლოგი აი ეხოსკოპისტმა მითხრა რომ აი ეს არისო და რატოა ახლა ბოდიში და გვარში თუ გვაში თუ ყავს რავი დაუნები და რაღაცები რადიოლოგის გარაგინდა ხო სიტყვაზე და ჩვენთან ეგ ნაკლებად ხდება და ღმერთის წყალობი არ მომხდარა მაგრამ საერთოდ ვიძახი აი ჩვენ ხო მარტო იმედის კლინიკაზე არ ვსაუბრობთ აი ამაზე მინდა რა თაკო რომ რამოდენიმე სიტყვით აი ეს განვავწოთ იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ესეც ძალიან სკოპოზურ საკითხია რა აუცილებლად ეს ჩვენი ორსულობის უსაყვარლესი თემაა და ყოველთვის დაძაბულები შემოდიან ამ ვადაზე 11-დან 14 კვირამდე შეიძლება განისაზღვროს კისრის ნაკეთში თქვენ რასაც ეძახით ამ საყელოსებურ სივრცეს ვეძახით ჩვენ ეხოსკოპისტები. აი დაუნზე რო არის. დაუნის სკრინინგებს გეუბნებით. მინდა ცოტა უკან წავიდე და ეხოსკოპია როგორც ასეთი 100%-ით ვერაფერს დასტურს ვერ მოგხვდეს. 100%-ით რო ჩამრთელი ბავშვი დაიბადება ამას ვერც ერთი ეხოსკოპისტი ვერ დადებს ამაზე თავს. ვერც მეანი, რა თქმა უნდა, ჩვენც რაღაცა ეკრანი და რაღაცა ტალღების საშუალებით ვიღებთ გამოსახულებას და ვნახულობთ.
Downis syndrome-ს რაც შეეხება, ის ვიცით რომ პირველი ვიზიტი არის და ეს სახელმწიფო პროგრამაში დევს და ყველასთვის არის უფასო და ხელმისაწვდომი. აუცილებლად ჩასატარებელია, შეძლებს და გვარად. მაინც ცოტა მიყვარს მომზადება. Ну, 30 წლის ზევით უფრო. 30 შეკეთება. Ну, риск фактори 15. ხო, ну, риск фактори მაინც ჯობია. Там ихла митубетეს და და 12 კვირაზე მოსული პაციენტი ყოველთვის დაძაბულია ხოლმე. ერთადერთი რაც პატარა ნიუანსი მინდა რომ მაინც შედარებით წინ დღეებში სიმშვიდე შეინარჩუნოთ ხოლმე, რომ აი მოდის ორსული რომელსაც არის გადატონუსი, გადაბერილი აირები და ნუ ხელს გვიშლის რა თქმა უნდა ეს დათვალიერებაში, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ძალიან საპასუხისგებლობა არის. ჩვენ ამ დროს უნდა გამოვრიცხოთ თქვენი ბაიას ყველაფერი ცუდი და უნდა გავაგრძელოთ ორსულობა. ეს იმიტომ იძახის დაკო ჩავერთვები რომ რო გავთ ხოლმე აიმე რამდენ ხანს მიწევს აი შევედი გამო შეხვედი გამო გამოგიშვა იმიტომ რომ იქ ხან შადიმ ხანის არის ხანისა და ის ყველაფერმა ნახულობა შეიძლება ის პაციენტი მე 5 წუთში ვნახო ხო ესე არ ხდება შეიძლება ის პაციენტს მე 9:00 საათი მოუვი გრადაცია არ არის რომ აი პაციენტი შევიდა 10 წუთი ჭირდება ზოგს შეიძლება 1 საათი დაჭიდეს რომ იყო ზოგს შეიძლება თაკუთის არის 2 წუთი გამოსდეს ეგრე არ არის იქ იმდენი ბარიერები არის იქიდან როგორ გვიბრუნდება ეს ცოტა ზოგჯერ რთულია ხოლმე მოდი დაუბრუნდეთ ამ ჩვენ 12 კვირას და თქვათ რომ ეს 12 კვირა აუცილებლად ამ სკრინინგულ კვლევებზეც სკრინინგული კვლევები აი შემიძლია ვთქვა ჩვენ კი ნახულობთ მარტო კისრის ნაკეთს და ცხვირის ძვალს მაგრამ არ კიდე დამატებითი სამი კვლევა არის რაზეც თქვათ ხშირად ამაზე არ საუბრობენ ფლიანად ინახება ხუთი სკრინინგული კვლევა ესენი არიან ჩამოთვალო ბუკაბინა ნუ კისრის ნაკეთს ცხვირის ძვალი ვენური სადინარი ტრიკოსპიდალური რეგურგიტაცია აუცილებლად უნდა ინახოს და თავის წვეში მთავარი არის გამჭრივალობა უნდა ინახოს რომ თქვათ რომ ეს დაუნის სინდრომი ჩვენ 99%-ით მე არ ვამბობ 100%-ით 99%-ით რომ გამოვრიცხოთ და ველოდოთ ჯამში შეიძლება და გვარად რა შეიძლება რადი ეფექტობიურად შეიძლება მე დამატებით რაღაც გენეტიკურად დავიარეთ მაგრამ ის როცა ყველაფერი ნორმაშია ვფიქრობ ну мне фикров про это уже пациент сюда пациентის გადაწყვეტილება დამატებით კვლევას რა გუნებები თუ არა ხო შემდა შეესთავაზო და ანჩენ ხა თვითონ რა სიზავს ეგ ჩვენ უბლება არ მოკრო რაღაც ზეწოლა გავაკეთე აკვე მინდა ეხა თამარ თაკო უფრო სწორად ჩვენ მაყურებლებს შეიძლება უკვე გვიყურებენ ისინი ვინც მოგწერეს კითხვები მოვიდა ჩვენ მეილზე live@consilium.gmail.com და დავიწყებთ აი თამარი გწერს გამარჯობა საშოს გარეთ ცირე სასიცხო ბაგესთან შემისივდა და დამეწყო ყურხასიათის კივილი და ფეთქვის შეგზნება მივედი გინეკოლოგთან და მითხრა ბართოლინ ჯირკვლის კისტა არისო და საოპერაციო ხარო მაინტერესებს რეაბილიტაციის პერიოდი რამდენ ხნიანია და ოპერაციის შემდეგ თუ შეძლებს სქესობრივ ცხოვრებას ვარ ახალი გათხოვილი აი დაუყურე ყველა შეძლებს დაუყურე არი ნერვიულო აა როგორ ხო ნუ ექიმთან დანდებოდა აგერ თამარი ეს არის ბართონ ჯირკვლის ნუ აბსესია თუ ბართონდია ეს საოპერაციო რახან არის როგორც ჩანს ამოსახსვაზე აქ საუბარი თვითონ ბართონ ჯირკვლის აა რა იწევს როგორც ეს ხოლმე ამას ეს აინტერესებს ძალიან ხშირად ეს არის ინფექცია რომელიც შეიძლება ელემენტალურად გაპარსვის დროს შეიძლება მოხდეს ინფექცია, განვითარდეს მე ბართონის ჯირკვის ანთება და ბართონინიტი, ანუ ანთებადი ბართონის ჯირკვალი, რომელიც აუცილებლად ამოსაღები. არის, როდესაც არის დრენირება ჭირდება უბრალოდ, როცა აბსესი ამ ჩიტკი დგება და დრენირებით გამოდის, ამ შემთხვევაში საოპერაციოა ეს გოგონა თამარი, თუმცა ამას დიდი ხნიანი რეაბილიტაცია ნამდვილად არის, მაქსიმუმ ალბათ ერთი კვირა სანამ ნაკერები ასე ვთქვათ, გაიწოვება. ჩაოლებულად რა თქმა უნდა სქესობრივი ცხოვრებასაც შეძლებს დაფეხმძიმებასაც და რა ვიცი რა ღმერთმა ხელი მოგიმართოს აქვე კიდევ ერთს ავიკითხავდა მე რა დაუბრუნდები ისევ რადიოლოგიას გამარჯობა ნინომ წერს ბუკა ექიმო არ მქონია სექსი ვარ ქალიშვილი და შესაძლებელია რომ ვენერული დაავადება მქონდესო ე კიო კი არა თუ ქალიშვილი ხარ ჩემო კარგოდა არ ქონია სქესობრივი კავშირი ვენერიული დაავადება ამ შემთხვევაში ხო შეიძლება იყოს როდესაც არის მაგალითად ანალური სქესობრივი კავშირი დაუცველი ამ დროს ჩვეულებრივად სქესობრივად გადამდები განსაკუთრებით ვენერიული დაავადება ჩვეულებრივად შეიძლება გადაიდოს მერე რო ქალიშვილია და ბუსარა იფრენს რო შეხედო ვაი ვიკა კვეთიშა აბა მე გამეთიშა რა ჩემს ნანდარა თავს ვეღარ ხედავ დავა იმას ხენ, დავა რეფრეშ და გადამჩამეთ რა. აა, აგერა, აგერა.
აპატეთ ბოდიში ოპერატორი არ მივარ და რა ჩატლახ ლევა ვერ ვაკეთებ გონდი რა ასე რომ ხო შეიძლება ჩორბას ვენერიულ დაავადება თუმცა ძალიან იშვიათია ხა თუ ეს მომენტი არ არის რაც ცოტა უხერხულია მაგრამ რა ვქნა მე ან გინეკოლოგი ვარ და უნდა ვისაურო იმაზე რა შეკითხვასაც მისვავენ მაგ შემთხვევაში სხვანაირად არა ეხა თაკო მაინტერესებს მე რა პაციენტებს აინტერესებს თორემ მე თქვენთან დაწყება ძალიან კარგად ვიცი აი 3 დღე და 4 დღე ექროსკოპიური კვლევებზე და ამავდროულად იცი და მაინტერესებს რო არის საუბარი რომ აი ამადამ კლინიკაში მივედი და იქ 4 დღეს უფრო გაუმჯობესებულ 4 დღეს გაუმჯობესებულ ალბათ 5 დღეა და არის 5 დღე 5 დღე არ არის ხო ნუ არ ვიცი ალბათ მე და მე ну то и кнеба ჩვენს გვექნება აუცილებლად გვექნება იმიტომ რომ მოდი მაშინ აღვნიშნოთ რომ უახლესი თაობის აპარატურა აქ იმედის კლინიკის 4D 2 ასე რომ მარტო აპარატურას არ აქვს მნიშვნელობა ასევე უახლესი თაობის ვაგინალური ეხოსკოპია გვაქვს და უახლესი თაობის რადიოლოგი გინდა უახლესი თაობით ну ერთი ცოტა ბევრი ყავს მაგრამ აია გელა ბატონ გელა ბუკა 3D და 4D ეხოსკოპიები რომ ესე ცოტა გავხსნათ და გავშალოთ 3D ეხოსკოპია არის რომ უფრო სხვათა შორის კი დედისთვის აღსაქმნელია და ხედავს რომ თქვა მისი შვილის როგორი ცხვირი აქვს, როგორი ტუჩი აქვს, როგორი თვალი აქვს, მაგრამ ჩვენთვის აქ ბევრ პათოლოგიებს გამოვიცხოთ, როგორც არის სახის დეფექტები, როგორც არის კიდურების დეფექტები, როგორც არის ძლოვანი სისტემის განვითარება. ხო, ანუ მარტო ჩვენ მარტო სურათებს ამიღებთ იმისთვის, რომ თქვენ ნახოთ. ეს ძალიან სასიამოვნოა და ვცდილობ რო ხოლმე რომ ყველა ორსულს გავატანო ფოტო ხოლმე, მაგრამ ამასაც ბოლოს დაუბრუნდები. და 4D-ს განსხვავებას გეტყვით, რომ 4D ეხოსკოპია არის აი ასე რომ ვთქვათ, ლაივში ვართ რა. ბიმ ბამ ფო. ხო, აი მოძრაობითი აქტივობები შეგვიძლია დავაფიქსოთ, აი როგორ მოძრაობთ. ხო, შეიძლება ჩვენ გვერდზე დევს ესენი აი თაკოს გადაღებული ესეთი. 4D რომელიც აი ნაყოფი მოძრაობს. რა ეს ჩანს ყველაფერი და ეს ვაფშე. მოძრაობა თქნარა როგორ შეიძლება ჩაყლაპა ნერწყვე, აი ეს ყველაფერი 4D-ში უკვე უფრო კარგად აღსაქმნელი არის. და ერთ დავამატებ რომ ეს 3D და 4D ეს იმიტომ ამატებ რომ ორსულები ზოგჯერ ნუ ნაწყენები არა მაგრამ თითქმის ყველას უნდა ფოტო ფერადი ფოტო მაგრამ ესეც მინდა აღვნიშნო რომ 3D და 4D ეხოსკოპიის დროს მაინც უმჯობესია რომ ნაყოფი იყოს მოსვენებულ სივრცეში მოსვენებულ მდგომარეობაში არ იყოს ტონუსი და ეს პატარა ნიუანსებია, რაზეც შეიძლება ყოველთვის არ გამოვიდეს ეს 4D და 3D ფოტოები. ან ნაყოფი არ არის სწორი მდებარეობა და დედის ხერხი სცენარი ჩავრულებული თავი. რაც არ უნდა თქვა, ვაწვალობ, ამოძრავო, მაგრამ არ მოbrunდება ძინავს თავისთვის ბედნიერად. განსაკუთრებით ეს სუანდედებს. და ამ შემთხვევაში ზოგჯერ ვერ ვატალ ხოლმე ამ ფოტოებს. და ნუ ეს განსხვავება 3D და 4D შორის, მაგრამ დამერწმუნდეთ, რომ აი ჩვენ აპარატურას ისეთი პროგრამები აქვს, რომ აი ხერხემალი და მთლიანად შეუძლია აღიქვას, აი პატარა-პატარა დეფექტიც რო იყოს, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება გამოვლენილი 4D-ში და 3D-ში. აქვე კიდევ ერთხელ თაკო დასაწყისში თქვა და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველა ეხოსკოპის დასკვნას, რომელსაც ჩვენთან იკეთებს, ვადიკეთებთ, ქვევით პატარა შრიფტით ეს აწერია, ეს არის წესი, იმიტომ რომ ეხოსკოპიური კვლევა არც ერთი 100%-იანი არ არის, კიდევ ერთხელ ხა შენ 4D-ში გაიკეთებ, 8D-ში თუ 15D-ში 100%-იანი ეს არ არსებობს, ანუ ეს როგორც თქვა თაკომ და ესეა სხივი და ультраბგერებით ხედავ ხო ყველაფერს, შესაბამისად იქ შეიძლება ანუ 100%-იანს ვერც ეხოსკოპის თუ ვერ გეთქვის, ვერც მეანი მე ჩემ პაციენტებს ზოგი არიან ხოლმე, რომ ხო ყველაფერი კარგად იქნება, გეკითხება 5 კვირაზე. ნუ 5 კვირიდან ახლა 40 კვირამდე იმ ხელა დრო არის, იმდენი პათოლოგიაა დაფიქსირებული მეანობა გინეკოლოგიაში, რადიოლოგიაში. ასე ძალიან ძნელია ჩამოკარგება, ამიტომ ნუ იწყენთ ხოლმე, რომ ექიმი გეტყვით, რომ იცი რა არის, აი ამ ეტაპზე ყველაფერი ნორმაშია, დანარჩენი რა იქნება? კი, აი ხშირად მოსვენებული. ძალიან ძნელია ეს. დღეს თქვა ესეა და აი ერთი ხანი ვიყავი. ჩიპლარი აქვს შემოხვეული და აი ნახე აგერ ჩიპლარი შემოხვეული დღეს და ერთთვის მე რა იქნება, რა იცი, რა იქნება ჩიპლარი შემოხვეო. ამის პრევენციაც არ არსებობს, რომ ჩიპლარი შემოხვეო არ მოხდეს. ან თუ აქვს ეს ამენაირად ბავშვს უკარნახო რომ მოიხსნას. ეგ თრავე არ არსებობს, ხო ბუნებრივია. ერთადერთ რასაც აკეთებ, იქიც აკონტროლებ.
ექოსკოპიაზე ნახულობს, ხო, დოპლერები ინახება სიზმრებში, როგორ მიდის ნაკადები, პიკული ნაკადები როგორა და ეს ყველაფერი ნორმაშია, მაგრამ ის რომ ან რადიოლოგმა, ან თქვენმა გინეკოლოგმა გიგითხრა თუ აი ჭიპლარი აქვს მოხეული და აქ არაფერი არ იქნება, ესეთი რამე სამწუხაროდ არ არსებობს. დღევანდელ პრაქტიკაში და არც იარსებებს, სანამ ადამიანები იცხოვრებენ და სანამ იქნება მიანობა გინეკოლოგია, ორსულობაზეა საუბარი. ასე ძალიან ძნელია ჩემ. რა თქმა უნდა, არავის არ ვაშინებთ, მაგრამ ისო ხა ეჯერადი თუ ხო, ეს არის რეალობა, რაც გვაქვს. დღეს რა არის? დღეს მოდის ორსული, დღეს რა ხდება და დღეს აი დღეს ნახულობ, როგორც რადიოლოგი ნახულობს, რადიოლოგი უწევს დასკვნას, გინეკოლოგთან რატას ნახულობს ისიც, დღეს ესეა. ხვალ 1 საათში რა იქნება კლინიკდა როგავა? ეს არავინ არ იცის ბუნებრივია და ეს მოვაყოლე უბრალოდ რამოდენმე ხნის წინ, აი ჩემ პაციენტს ჰქონდა ზუსტად ესეთი ცოტა გული დაწყდა, ესე რომ უთხარი და მერე ვაუხსენე, ასე ვთქვათ, მიხვდა რა, აი მე ვიციო, აი ექოსკოპისტმაც ესე მითხრაო, რომ აი დღეს ესე ვნახოთ თქვენ ბიჭო, ეგრე არის ხა, დღეს რაც მანახე იგივე ხა. გარანტიას ის ხო არა მაცივას ყარყიდით ჩვენთან ახცა, რომ გარანტია მოუწეთ. ეგეთი რამე სამწუხაროდ არ არსებობს. აქვე დაუბრუნდები ხა ჩვენ გინეკოლოგიურ შეკითხვებს, თაკო, იმიტომ რომ ბევრი გვაქვს და უნდა მოვასწრო, ასე ვერ მოასწრო, შემდეგ ოთხ შაბათს გადავწევ. ნონა წერს, გამარჯობა, მაინტერესებს საშულოსოს ყელის გადიდება, ანუ ჩახევა. თუ ხდება ქირურგიული ჩარევით. ისე რა და რაღა დაგიმალდა, ასეთი პირიქით ხდება ხოლმე, რომ აი აქ საშოს კედელზეა როგორ ჩანს, აუბარი საშულოსოს ყელზე არ არის. საშოს უკანა კედელზე ალბათ ვიწოა ძალიან საშო და გაგანიერება უნდა. როგორ წესი პირიქით უწენ ხოლმე პირიქით მოგმართავენ, რომ ძალიან მოშვებულია, ასე ვთქვათ, და ავეს შევიწროება უნდათ, ნუ ეს სხვადასხვა მიზეზების და გამო და მართლა პათოლოგიურია, როდესაც რექტოცელი ამაზე ბევრი მათ დასაუბრები და დღეს ამაზე დროს აღარ დავკარგავ, ასე რომ ნონას ვეტყვი, რომ ჩახევა და ჩაჭრას არ გირჩევთ ქირურგიულად, არაფერი არ ჭირდება, სქესობრივი ცხოვრების დროს ჩვეულებრივად კუნთი მერე აპრობირებას განიცდის და აღარ იქნება მოკლედ ესეთი სივიწრო. ისე ჩემი პროფესია გახლავთ ბატონებო, ის რომ მე ვეძებ უბედურებას იქ, სადაც ხვები ბედნიერებას ბოროვენ. ჩემი არა, გინეკოლოგებზე საუბარი საერთოდ. დოპლერი, თაკო. აი რა არის ეს დოპლერი? აი დოპლერები, აი მექიმმა მითხრა, დოპლერები რაღაცათან არის ის ეს დოპლერი და თა რო უხსნი. მე ესეთ მომენტ, აი რა თმინა დოპლერი? რატომღაც გონია რომ ექოსკოპიაზე რო შედის და დოპლერს უკეთებენ, ნუ ჩვენთან ესეა ყოველ სხვაგან არ ვიცი. დოპლერს უკეთებს აგე თაკო, ან 4-დე, ან 3-დეს. ეს კიდე დამატებითი თანხებია, დამატებით სერვისები. ეს ეკოსკოპია შედის და დაარჩეს აგე თაკო, უფრო კარგად ითქვის რა არის ეს დოპლერი და რატომ მნიშვნელოვანი ორსულობაში დოპლერის განსაზღვრას სწორად რაც თავარია. ბუკა, დოპლერი ძალიან ბევრი მომცები არის ჩვენთვის. დოპლერი როგორც ასეთი ეს პაციენტის ანამნეზიდან გამომდინარე შეიძლება გაკეთდეს 22 კვირიდანაც. ვთქვათ, როცა ვიცით, რომ არის პრეეკლამფსია, როცა ვიცით, რომ არის რეზუს უარყოფითი, მაგ შემთხვევაში შეიძლება გაკეთდეს 22 კვირიდან. მაგრამ უფრო რეკომენდირებულად ალბათ 30-32 კვირის ზევით კეთდება დოპლერი, ან შეიძლება 35 კვირის ზევითაც. თუ დოპლერით რას საუბრობთ, ხო? როგორ მიედინება დედის სისხლი ნაკოფამდე, როგორ მიეწოდება? ნუ ბარიერების გავლით, საშულოსნოს კედლის გავლით, პლაცენტა პლაცენტიდან ჭიპლარზე და ნუ მოკლედ ასე შემდეგ. და ჩვენ უნდა ვნახოთ და შევაფასოთ სისხლის ნაკადი როგორ მიედინება და ეხა აღარ ახალი გაიდლაინების მიხედვით აღარ უნდა ვახსენოთ უკმარისობები ხო და ფეტოპლაცენტარულები ეხლა არა და არის დისფუნქციით შეიცვალა ფეტოპლაცენტარული უკმარისობები და ну майц მე ვფიქრობ რომ ძალიან საპასუხისმგებლოარი უფრო აი მესამე ტრიმესში ეს დოპლერები და უცხან რა დისფუნქცია და ფეტოპლაცენტარული უკმარისობა როცა ერთი და იგივე აი რა არა ჩვენ ახალ გაიდლაინები ვკივართ მაის როგორც არის მაგალითად წინაზე წინა გადაცემაში ამაზე ხუმრობდი და მე ცოტა აღვიძელდი იმიტომ რომ არ მიყვარს ფრანგული საკეისო კვეთა როგორც არის საკეისო კვეთა ფრანგული საკეისო კვეთა ეს არის ხალხო კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის ექსტრაპერიტონიალური საკეისო კვეთა რომელსაც თავის ჩვენება აქვს 20 საათი და მეტი წლებდაგული რო არის პაციენტი მაშინ უკეთდებოდა ოღონდ ვიღაცა ფრანგი სანამ ჩამოვიდოდა ვიღაცა ბაგაკიჭამია და აქ გასწავლიდა საკეისო კვეთას ფრანგულს ვითო ეს არის ექსტრაპერიტონიალური საკეისო კვეთა როდესაც მეან გინეკოლოგი ლიცენზიას რო იღებ ეგ უნდა იცოდე ასე ჩვენც არავის აი ეგეთივე მომენტია ესა რა უბრალოდ
ჩვენ აი გაიდლაინებით მიყვებით, სხვა უფლება არ აქვს, პროტოკოლებია, გაიდლაინები და ეხა აწეს მე თვითონ ყველა კარგად გავყოფოთ და დაწეს თაკო, რა ქვია, დისფუნქციას. თქვენ საკითხოთ ფეტოპლაზმის უმრავლესობას ნიშნავს, ესე გამოდის რა. რა, უმრავლესობას დისფუნქციით. ნახე, აი მარი ჯანეზაშვილი, მარიდა ჯანეზაშვილი ალბათ გახსოვს შენ. გვარი კომანდი გეცნობა. კი, ნამდვილად. თიკოს პაციენტი გახლავს და უძლიერესები ხართო ყველაო თქვენს კლინიკაში. გავაკეთე, გავაკეთე, შეიძლება გააკეთე, კაცო, გაიკეთე. საკეისო კეთა ჩემი თიკოსგან, თიკო გოთვას პაციენტია მოიკითხავ. თეკლა წერს გიგანი ჩვენზე, უსაზღოდ შეყვარებულია ეს ბავშვი ჩვენ კლინიკაზე. და ანუ ნახე, რამდენი მოიწერა თეკლა მისი. ჩემ უსაყვარლესებიო, პროფესიონალებიო, ორივეო მერე წესო თაკო, ჩემ შულსაც კი უყვარს მუცლიდანო, მუცლიდანვე უყვარს. ჩვენს გვიყვარხარ თეკლა? ჩვენს ყველა პაციენტს. ხო, აი აქ ვინც წერ და ვინც გვიყურებს უყოლას ძალიან დიდ პატივსაცემ, ძალიან გვიყურხარ და ვინც არ წერ და ვინც არ გვიყურებს, ჩვენთვის ყველა ჩვენი პაციენტი, ჩვენი ოჯახის წევრად არის და ჩვენი მეგობარი, ასე რომ სხვადასხვა ჯგუფებში რაც არ უნდა წერო და იკითხონ და ჩვენზე ასე ვთქვათ, ავი წალებში იმედის კლინიკის 50000 დედა რომელსაც აქ იმშობიარა იგივეს მე მგონი არის. ეხა მინდა თაკო კითხო და ძალიან ამაზე სხვათა შორის აქვთ ხოლმე ცოტა ასე ვთქვათ წრომა კი არა გულის დაწყვეტა რომ აი შევიდა ეხოსკოპიაზე ორსული გოგონა და 12 კვირის არის 10 კვირის არის და სქესი არ უთხრა ან თაკომ ან გელამ ან იაკით ვინც გინდა იყოს ჩვენ შემთხვევაში აგეთ თაკომ არ უთხრა რატო არ უთხრა და რატო არ შეიძლება და რისთვის გაკეთა ეს და მე ამას ძალიან მივესალმები რატომ დაგიმალოთ თქვენს მერე კიდე ჩავერთვები ამ თემაზე ასე რომ აი ეს მინდა რომ გავშალოთ თაკო რომ აი რატო არეულები რატო აღარ ესეთი ჯიუტი და 12 კვირა რატო არ უნდა ბიჭი ხავს თუ გოგო თან რომ მოყვება ესე ჯილა ხმარი ხო მე ბიჭი მინდა არეულება გოგო გაგიჟებულია ბუშტების გახეთქვა უნდა ხაცები უნდა აი რატო არეულები ეს ხა კი საკმაო და მაგიტო ნუ რატო არეულები ბუკა მოდი ერთს კიდე გავორცოთ რომ მე თუ არ ვეტყვი ის თუ არ ეტყვის ის მესამე მეოთხე მაინც აი ეგ არის ყველაზე ცუდი ეს ჩვენთან საქართველოში ეს არის ეგ არის ყველაზე ცუდი ნუ კანონი არეგულირებს ამას ან არ დაგაუსვებ ჩვენი ის კი არ არის მართლა ტაკოს ხუშტური კი არ არის ჩემო რა თქმა უნდა მაინც ალბათ იმიტომ ვიკავებთ ხოლმე თავს ქესისგან რომ ძალიან ბევრი სელექციური აბორტები გვხდება ხო? და ეს ჩვეულებრივად სელექციური აბორტი გახლავთ, ამასაც აქვს ვეტყვი რომ აი ბიჭი არ მინდა, გოგო მინდა, ეგეც ამ არ ყოფილა. გოგო არ მინდა, ხო? ხელოვნური აბორტი. ეს არის ეს რეგულირდება კანონით და აი კანონზე მაგას ზუსტად თქვა თაკო, მე ეგ მინდოდა რომ გეთქვა რა. აი თაკო არ გააკეთებს მაგალითად, გელა არ გააკეთებს, ბადრი არ გააკეთებს. აგერ აჩიკუ არ გააკეთებს, ახმეტელის არ გააკეთებს და ვიღაცა სადღაცა გააკეთებს და ეთქვის რომ შეიძლება ბიჭი ყავს. მე ეს ადამიანი ეს ორსული დარჩება ამდენ ეხოსკოპიზე და ამდენ რადიოლოგზე. ნაწყენი და აი ვიღაცა ტუტუძე მე მსვანათ ვერ დავარ თუ მაპატიე. ხო, და ეგეც არ არის 100%-იანი, მაგრამ აი შამან უთხრას, ქესლი ის არის მაგარი. ჩვენ ჩვენ ვარ წრები მისთვის, არ უთხარი. აი ეს რო თოვლი გავშალოთ. სქესი ჩამოყალიბება ხდება 14 კვირამდე, 14-15 კვირამდე. ნუ ჩანს. ჩანს. შეიძლება 9 კვირაზეც კი დამინახია ძალიან ბევრი სქესი 9 კვირაზე, მაგრამ რა თქმა უნდა, მე არა მაქვს ამის უფლება რომ თქვა ხოლმე, მაგრამ არის შემთხვევები რომ 14-15 კვირაზე გამოჩენილა სქესი. ეს რატო? თქვა ბიჭის შემთხვევაში ასო კარგად ჩანს, მაგრამ საცილე ჯირკვლები ზოგჯერ არის რომ უცვლად ყოფნის პერიოდშიც კი არ არის ჩამოსული. და გავსაუნებოს მაგალითად. რა თქმა უნდა. ანუ კლიტორს. ბავშვი გოგოსაც და მე შემთხვევაში ხშირი შეცდომა არის ხოლმე კლიტორი იმდენად ცოტა ნუ სიგნალში არის გამოსული რომ ხშირად არის შეცდომა ბიჭს და გოგოს შორის. აი ეს არის და 14 კვირამდე მაინც ვფიქრობ რომ 15 კვირაზე ყველაზე კარგი ვადა არის რომ სქესი გაიგოთ ბარემ ზუსტად რომ არის იორჭობა 12 კვირა კი გეტყვით არ არის პრობლემა ვიტყვით მაგრამ მაინც ვფიქრობ ხოლმე რომ ეს ყოველთვის გადასამოწმებელია ამიტომ ჯობია რომ თავი შევიკავოთ ხოლმე ისედაც 100%-იანი არ არის და ახლა კიდე ჯობია რომ ბარემ იცოდეთ რა უამრავი შემთხვევა გვესმის და
ამიტომ მაინც ჯობია და ჩემი თხოვნაც იქნება რომ 15-16 კვირამდე აი რა ვიცი მაინც მაგალითად არიან წყვილები რომელიც საერთოდ არ იგებს სქესი და ისე მსიამოვნებს ხოლმე რომ აი არ ვითხრათ სქესი და ჩვენ რო დაიბადება მე რა ერთად დავიშვა. ჩვენ შემთხვევაში თუ ოჯახშიც კი ნამდვილად არც თაკოს ბავშვებზე არც ამ ბავშვებზე ჩვენ სქესი არ გაგვიგია. ნამდვილად ეს რაღაც ჩაკირკიტებულად სქესი არ ყოფილვარ და რა ვიცი მაინც ჩემი რჩევა იქნება რომ 15-16 კვირაზე როცა შემდეგი ვიზიტი გიწევთ ხოლმე 12 კვირის მერე ჩვენთან აი მე რა ესე კარგად ჩამოყალიბებულად ზუსტად გითხრათ სქესი და არის კიდე ახალი გაიდლაინი გაიდლაინი არ არის რაღაცა მომწოს ეს წამოწება რომ ფურცელზე მაწერიებენ და მე ერთად რაღაც წეულებებს აწყობენ რაღაცა ეს ძალიან მომწოს და ესეც დამატებითი თახის გარეშე მინდა გითხრათ რა რატო დამატებითი თახის არ გამიგიარო რაღაცეები ამისი და ისაო კი ფერად ფოტოებს რომ რაღაცა გავიცე ხო თანხასაც გადავიხადო არა ჩვენთან ესეც რაღაც არ ხდება ხოლოდ ეხოსკოპიის თანხას იხდი და ამაში შეიძლება ფოტოგრაფები არა ყველაფერი აბსოლუტურად დოპლერი არის თუ ვაგინალური არის ხო რავი რა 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 ყველაფერი კვლევა რა ეხოსკოპია შეიძლება მოიცვას ყველაფერს აკეთებს კი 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 მოკლედ ესე ჯობია რომ 15 კვირამდე კვირაზე მოვიდეს ორსული და დადგინდეს რა თქმა უნდა ჩვენთან ყოველ შემთხვევაში 15 კვირამდე თაკო არ გეთქვით როც დაინახოს რა იმიტომ რომ ეს არ ჩვენთან არ უმეტეს კლინიკაში არ გეთქვა დაზე მე ვარ მომწრე რომ თავის ნათესავი ეგრიჯინებოდა განა რაღაცა არა მაგრამ ბუკა ისე მეხვეწებიან ხოლმე ისე მეხვეწებიან ხო არა ხან რაღაცა არის მაგრამ მე მეცხარ ხო იცი ნახე რა მომენტი იცი ამან ვერ დაინახა რა თქვია ვერ დავინახა ხო აი ეს არის ქართული შეიძლება რაღაცა ვერ დავინახო არა როგორ დავინახე უბრალოდ მაინც მირჩევნია რომ თავი შევიკავო ხოლმე რომ რახან ამდენი ვაი მე ამან ვერ ნახა ვაი მე ამან რა მოდი და გეტყვი რა რატო თან მე მე მაინტერესებს ხოლმე აი ჩემ პაციენტებს ვეკითხები აი 16 კვირის ხარ 15 კვირის და გაიგეს სქესი რა დგინა შეცვლი ანუ ბიჭია ბიჭი სქესზე ვამბობ თორედ ანჩენ რა თქმა უნდა აი რა დგინა ბიჭი რაც იქნება ბიჭი იქნება გოგო სამწუხაროდ იმდენი ცუდი მაქვს ნანახი აი ვიზუალურად და თაკოს ეხოსკოპიაზე ნანახი ღმერთმა გაშოროც უყოლას ჯობია რომ ან ჯამთელი და სახსალამათი ახალშობილი ყავდეთ ვიდრე ისინი რა ჩვენ გვინახავს ჩვენ და სამწუხაროდ არ უნდა აქ სქესი ბიჭია თუ გოგოა რა ამიტომ რომ ჯობია რომ ღმერთმა რაც გაჩუქათ ხო აი ის იყოს ღმერთის ყალობით მოივლინოს ისე როგორც ეკადრება თქვენს ოჯახებს აქვე წავიკითხავ კიდე შეკითხვას რომელიც სალიმ მომწერა გამარჯობა თო ვარ 15 კვირის ორსული და მაინტერესებს კლოტრი მაზოლის ვაგინალურ სათლებს გამოყენება თუ შეიძლება ორსულო ორსულობაში კი შეიძლება და ისეთ კვირაზე ბრძანდები 15 კვირიდან უკვე ვაგინალურ სუპოზიტორის ხმარება შესაძლებელია თუ რაღაცა სასწაული არ ხდება ხა პაციენტის აცლა და წოლითი რეჟიმები და თუმცა მაგ დროსაც ხმაროთ როცა ეს სოკო საწინააღმდეგო ასე ვთქვათ სოკოანი კლოტრი საწინააღმდეგო მედიკამენტია და შესაბამისად ორსულობაში ვაგინალურ სუპოზიტორები მარტო კლოტრი ბაზალური არა შეიძლება და დასაშვებია ასე რომ პრობლემა ნამდვილად არ არის აქვე თაკო ნელისაც გავცემ ბარემ და მე დავუბრუნდე ჩვენ კიდე რადიოლოგიას. გამარჯობა, რა ზომის უნდა იყოს საშილოსოს მიომა რომ ოპერაცია გაკეთდეს. ესეთი ჩამოყალიბებული, აი მაგალითად უნდა იყოს 10 სანტიმეტრი რომ ოპერაცია გააკეთო, ესეთი რამე არ არის. ბუნებრივი ხა. როდესაც ძალიან პატარაა და არაფერი არაც უხებს, არიზდება ზომაში, მაგდროს ოპერაცია არ კეთება, მაგრამ როდესაც მიომური კვანძი ეს არის თითის ფალანგის ოდენა თუ უზარმაზარი ან მუშტისხელა ან მე ჩვენ ამოგვიღია უზარმაზარი რა 15 კილოიან წკოფილა მე პირადად ხონია იქ შემთხვევა ეს არის ყველა კეთილთვისებიან სიმსივნე შესაბამისად კეთილთვისებიან სიმსივნე როდის გადავა ავთვისებიანში მაგას ვერავინ ვერ გეტყვით ჩემოკარგებო ამიტომ ზომას თვითონ ხო აი თაკომ დაამატარო აი სად არის მაგათა ლოკალიზებული ანუ ფუძეშია წინა კედელშია ინტრამურული ინტერსტიციალურია სუბსეროზულ და ასე შემდეგ ამას თან უნდა დაერთოს ოპერაცია რო დაგჭირდეთ ის რომ საშილოსოს ყელის კლინიკის დროს თუ მაგალითად მინიმუმ ღერთა დაიფარს ყველა ამოვიდა კარცინომა ინსტიტუ 1-ც კი და არის რალობიტი მიუმური კვანძი კარცინომა ინსტიტუ წინ 1-ზეა სა წინ 2 და წინ 3 ეს უკვე აღარ უყურებ იმას რომ რამდენ საშილოსოს ყელია დაინტერესებული და აკეთებს საშილოსოს ექსტრიპაციას ხო ამოგავ. ამ შემთხვევაში რასაც ქაბატონელი კითხულობს რომ ავზომის უნდა იყოსო
თუ მრავლობითი მიუმორი კვანძებია და თან ამავდროულად შეიძლება მრავლობითი არიყოს, ქონდეს ერთი დაახლოებით 20-30 სანტიმეტრიანი მუდუში, ამ შემთხვევაში თან თუ დაერთო სისხლის დენა, მენსტრუალური მენსტრუალური ციკლი, კოლტებით, მენსტრუაციებს შორის, ანუ მენომეტრო რაღია სისხლდენები, ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს საშუალოსნო ნამდვილად ამოსაღებია, ანუ საოპერაციოა ესეთი პაციენტი. და აქვე მიუბრუნდები ჩვენ ლაივში რა შემოვიდა, ვინმე არ გამორჩეს, აი აქედან ჩავიდე, თეო სეფაშვილი, დიდი მადლობა, საუკეთესოები ხართო. მაკა, ყოველას რომ უყვარს ის ადამიანები არიან ესენიო. მადლობა. თეატია საუკეთესოები ხართ. მარი კვარტა, კვანტალი არის ნამდვილად თავარია ჯამთელი იყოს, გეთახმებით მარი, რაც ჩვენ ვისაუბრეთ, მადლობა რომ ვიყურებთ. ქეთი აბრამიშვილი ნამდვილად საუკეთესო რადიოლოგია, დიახ, ქალთონ ქეთევან და ლიკა სახვაძე თაკო გულები და ვარსკვლავები და რაღაცა მიხატია, ეს არ ვიცი რასნაირია. მადლობა. არის? აა, ვარსკვლავები და რაღაცები აქვს სამოხეთ. ეხა გადავიდეთ ისე ჩვენ რადიოლოგიას, ესე გადავთქო განმოვალთ. აი დიდი ვადის ეხოსკოპური კვლევაზე. აა, რას გვეთქვი ქალთონ თაკო? ეს უკვე ექიმისთვის საინტერესო ეხოსკოპიური კვლევა არის, მე თუ მკითხავ და რა თქმა უნდა ნაყოფისთვის ამ ვადაზე ჩვენ ვაკეთებთ. ეხოსკოპიური კვლევა ჩვენთვის ყველა საინტერესოა. ხო, ყველა საინტერესო, მაგრამ ბოლო, მაინც ნაყოფისთვის მდებარეობა პირველ რიგში, უნდა განისაზღვროს აქ სანაყოფე სითხე, უნდა განისაზღვროს პაციენტის მდებარეობა, რაც ყველაზე საინტერესოა სიმწიფის ხარისხი. და თქვენი საყვარელი დოპლეროგრაფია, რომ თქვათ, რომ ნაყოფი ეხა ახალი დაარქვეს, ხო, რა დაარქვეს? დოპლეროგრაფია, დისფუნქცია ხო არ არის? დისფუნქცია და ხო არ არის ნაყოფის დისშეფერხება და აი ამის კონტროლის ქვეშ ამისთვის არის უფრო საჭირო ეს დიდი ვადის ორსო ეხოსკოპიები. ანუ იმიტომ კეთდება, ან ხო არის რომ სახელმწიფოს აქვს ხო ის ვიზიტი გაწერილი ეხოსკოპიები, არის ჩვენ კლინიკაში წერენ ხოლმე, მაგრამ არა უშავ ჩვენ მაგაზე პასუხზე. რატო არის აქეთ დავამატებ ხო? რატო არის იმედის კლინიკაში დამატებით ფასიან კვლევები? ჩვენ ფასიან კვლევებს იმიტომ ვაკეთებთ, რომ თქვენ იყოთ დაცულები და თქვენი ნაყოფი და თქვენი მეორე ახალშობილი, ხო? როგორ ამას ვაკეთებთ, არა ზალდატანებთ, ეს თქვენი ნება ამას გაიკეთებთ თუ არ გაიკეთებთ, ჩემო კარგი, ამიტომ შეგიძლიათ, აი მაგალითად, არის ვიზიტები, როდესაც არის მარტო მია გინეკოლოგის კონსულტაცია და შარჩი პროტეინურის განსაზღვრა, ან ცილის განსაზღვრა. მარტო ცილის განსაზღვრა, ჩემო, რაც შეძლო ხა სახელმწიფომ, ის დაგიფინანსა, გააკეთა პლუს 300 და ამატა რომ უფასო მშობიარობა გაქვს უყოლას, ხო? მეტი ამ აქ სამინისტროს აღარ შეუძლია ელემენტალურად ვეღარ აუდის, ხო? და დარჩენი უკვე ჩვენ ექიმები, რა თქმა უნდა, მიყვებით. მიყვებით, ხო? სამი ვიზიტი უფრო რაც არის, აი ეს რა უფასო ვიზიტები ჩვენ დამუშავებს, მაგრამ დამატებული გვაქვს ის ფასიანი ვიზიტები, რომ აი ზუსტად რაღაცეები არ გამოიპაროს სხვადასხვა ანალიზებთან ერთად, რა თქმა უნდა, მარტო ეხოსკოპია ხო არ გვაქვს, სხვადასხვა ანალიზებთან ერთად. თაკოს ვეთანხმები, რომ 34-35 კვირაზე, როდესაც მოგზანდები და იქ აუცილებელია ხო ნაყოფის მდებარეობა, მდებარეობაში გულისხმობს, რომ თავია მენჯია გარდიგარდმო, ანუ ფიზიოლოგიურ მშობიარობასთან საუბარი, ხო? მედიცინის მწინდებარეობის მშობიარობა, რა თქმა უნდა, ფაქტიკურად შესაძლებელია, რისკებს შეიცავს. ეხლა ურისკო არც თავი წინდებარეობა და 100%-იანი აკაც არაფერი არ არის, მაგრამ რაი მაგალითად გარდიგარდმო მდებარეობა, ეს უკვე საკეისო კვეთის შეფარდებით ჩვენებაში, შეფარდებითიცა პრინციპში 100%-იანია გააჩნია, ხო? ყოფილა მაგალითად შემთხვევები, რომ დაგვის დაუსვიათ დიაგნოზი, რომ ყოფილა მენჯით, სიტყვაზე ან გარდიგარდმო და მოსულა საკეისროზე, ჩემ შემთხვევაში დავიძე მოხდა ასე ზუსტად, მოვედით და მომრუნებული იყო ბატონი დავითი. ბარბარეს მე ბარბარე ატრიალ დატრიალ და ბოლოს საკეისო დაგვწერა. მენჯით თქვით წინაღოს და თავით რა. ხო, მაგრამ ნუ ესეთი რაღაცა. ხო, ესეთები ხდება, ამიტომ ეს შეცდომა არ არის, აი მაგიმინდოდა მეთქვა რა. 34-35 კვირაზე თქვენ რო ეხოსკოპისტი გაგიკეთებთ ეხოსკოპიას და იქ წერია მენჯი სიტყვაზე და მე უიწო ვებ კივერე დაინახა, მობრუნდა, ეს ხდება ესეთი რამე. არის ესეთი მცდარი აზრი მუსვირებს ხოლმე, აი ესეთი, აი Facebook-ის ექიმები რო არიან რა, იქიდან რო წერენ, ხო იცი, პაციენტებს, აი ისინი ეუბნებიან, რომ ვაიმე ვერ დაინახა რაღაც, ალბათ ესეთი რამე არ არსებობს. 34-35 კვირაზე კი არა, მე პრაქტიკაში მინახავს 38 კვირაზე მობრუნებული. он вишвятеся, вара минахავს და მაგიტოგებო აგიტოვიდა. 34-35 კვირაზე მithumetes არის იმის შანსი, რომ აი მაგალითად რო დაისმევა დიაგნოზი მენჯი წირდებარეობა 34-35 კვირაზე აქ ვერდიქტი არ გამოდის და არის მაგალითად ვიწრო მენჯი. ეს უკვე დიაგნოზია საკეისო კვეთს, მაგრამ მაინც ელოდები იმას, რომ
იქნება და მობრუნდეს. იმიტომ არის მაგის შანსი და 32 კვირაზე უკვე გასინჯ უნდა იყოს თავი. ესეთი რამის გამო, ამიტომ ეს არ არის ის, რომ ეკოსკოპის შეეშალა. კი არ შეეშალა, მაშინ ეგრე იჯდა. ესე იყო რა. ხო და მობრუნდა რა, ეხლა მე მეტეს მრავალწლიანობის დროს აქტიურად მოძრაობს. ხო, მოძრაობს, ნაკო ჩამდარი არ არის დაფიქსირებული, მაგრამ საკუთრივ როცა მენჯი არის, მენჯი ვერ ფიქსირდება, მაინდა მცირე მენჯი შესავალთა, თავი უფრო ფიქსირდება და უფრო ცოტა ისა. მენჯია ვერ ფიქსირდება, შესაბამისად ვერც გარდი გადმო და შეიძლება ნებისმიერ დროს ამ მრავალწლიანობას აკო მაგნიშთან მობრუნდეს და დაჟდეს თავი. იმშობიათ ფიზიოლოგიურად. Ну, это абсурдия, ро 30 კვირას თავით უნდა იყოს და ბოლომდე თავი იქნება. А, რა თქმა უნდა. ხო, მაგაზეც ბევრი შეკითხვა აქვს. ზუსტად ვერ, ნამდვილად ვერ იტყვი. 25 კვირაზე ნახავს, ამ ჯდომია, ვაიმე დაიგუპე. რატო დაიგუპე, კაცო, ზერა, რუსია. აქტიურია მოძრავე დღის განმავლობაში. იმდეჯერ მოძრაობს ნაყოფის. შეიძლება დღეში შეიცვალოს, ხო, თავი, მენჯი, გადი გადმო. სიმებლად იცვლის ბუკაპოზის ნაყოფი. მე თუმეტ ეს ყველას ვეკითხები ხო გზნობთ დღეში 10 15 20 დარტყმა ყოველთვის უნდა იცნოს ორსული ხო მაგაზეც ორსული უნდა იყოს რა თქმა უნდა ყურადღებით უნდა დილით რო გაინძრევა ერთ და საღამოს თითქოს მაგაზე უნდა ატეხოს რო პაციენტმა პანიკას ხო რა ვთქვა მოძრაობა ხო არ გააქტიურდა მოძრაობა ამაში მაინც აი ეს მესამე ტრიმესტრში მაინც ყურადღებით უნდა იყოს ორსული დედები რომ აი ეს რაღაცა ცუდი ავირიდოთ თავით აი ეს ცუდი ფაქტები რო ხდება ხოლმე და ამიტომ აი ცოტა ყურადღება გვინდა ძალიან არ გააქტიურდეს, ძალიან არ მოდუნდეს და დღის განმავლობაში უნდა ვიგზნოთ ყოველთვის მოძრაობები ხო? მე მინახავს ორსულები, რომელიც ასე უყურებენ სუმუცელს. ესეც არ არის. ესეც აღარ არის რეკომენდაცია. ესეც არანორმალურია რა ხო? ხო, მაგრამ აი ორსულის ფსიქიკა ხო იცი როგორია? უბრალოდ ხარ ნერვიულობს. ძალიან ძალიან ისეთი არის. თავის პიმშოზე და ძალიან ძალიან. თან აქვე დავამატებ ორსულის ხო ნუ მე საბედნიეროდ ეგ არ მესმის. აა მე აქვე მინდა დავამატო რა ზუსტად ორსულის ფსიქიკაო. კიდევ ერთხელ გამეორდები რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახის წევრების მიდგომას ორსულისადმი, იმიტომ რომ მისი ფსიქიკა მართლაც აბსოლუტურად შეცვლილია, უფრო მეტად გაღიზიანებადია, უფრო მეტად სენსიტიურია, უფრო მეტად ასე ვთქვათ, აი ტირილისკენ მიდრეკილია, ცუხასიაძია, აი გული უჩუქდება და ამიტომ მაქსიმალურად ოჯახ წევრებმა უნდა შეუქმნან ყველა ორსულ ქალბატონს ისეთი გარემო, შვიდი წყნარი, სადაც ისედაც დასტრესილია ეს გოგო, თავ განსაკუთრებით პირველი როცა არის ის რა ხდება. რაღაცა სასწაულებ უცელიებერება ბავშვო ყველაფერი სიახლეა თან ელოდება მშობიარობას ვაიმე იქ რა მოხდება ფეისბუქში სისულელეებს წერენ გამხიეთ გამოხდეთ ასე შემდეგ და ამ დროს კიდე აქედან დედამთილი ჩეჩავს იქიდან ის მოკლეთ რა მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ჩვენ ორსულებს მაქსიმალურად გავუფრთხილდეთ აქვე წავიგითხავ რომ აგერ თეონა შერგილაშობა ძალიან მიყვარს თქვენი კლინიკაო დიდი მადლობა ანათია გელიაშვილი წეს თქვენთან ორივე რადიოლოგი მიყვარს. ორივე ბავშვზე ყველაფერს ზუსტი მითხრეს. ჩემ ოქროს ხელება ნინო ექიმი, ხო საოცრება ნინო ოქროპეიძე. დიდი მადლობა. იმედის კლინიკაში ყველა ოქროს ხელება გვყავს ჩემო ნათია. ნამდვილად. მარი წერს 100 რომ გავაჩინო ასჯერვე ბუკაიქიმს ავირჩევ. დი თუ 100 არ გინდა გოგო ასამო. პროფესიონალი და ზე ყურადღებია. დიდი მადლობა მარი მუხბე. მარი მაგარი მაგარი ჩემი მეგობარი გოგო არის. აქვე მე გინეკოლოგიურ სწავიკითხავ ახლა, ესე იგი, ჩემო თაკო ამ ხაჭოსებურმა გამონადენებმა ხომ მომკლავ ლაიზონა. მარიამი წეს, მოგესალმებით, მაქვს თეთრი ხაჭოსებრი გამონადენი. მცირე დოზით მაქვს წვისა და ქავილ შეგზება, რაც ანტიბაქტერიულ საპნის გამოყენების შემდეგ დავემართა. რას მიჩნევთ, როგორ მოიქცე? მადლობა წინასწარო. ძალიან დიდი მადლობა მარიამს თუ გიყურებს, ძალიან კაი შეკითხვა, იმიტომ რომ ეს არის როგორ ჩანს სოკოვანი კოლპიტი, რაც შესაძლებელია წყლითაც კი საშოს ტუალეტის დროს პაციენტს ეს გაუწვდეს. თან მithumetes ოდესას ანტიბაქტერიული საპონია, ანუ საშოს ფლორის პეაში ხანდახან არის რომ იცვლება და ამდენი ანტიბაქტერიულ საშოლებს ხმარო, იქ უკვე გრამდადებითი, გრამოარყოფითი ბაქტერიები ტუტოვანი შრე არის საშოს ფლორაში და ეს ყველაფერი იცვლება და შემდეგ როდესაც იცვლება რეგენერაციის მომენტში შეიძლება მოხდეს სოკოს მიცელების ჩაჯდომა საშოს კედლის ფლორაში და ეს მერე იყოს ხაჭოსებრი გამონადენი. თუმცა ეს ესეა ლაითად არ არის დაადუარ, აუცილებლად თუ გვიყურებს მარიამი, აუცილებლად უნდა მიმართოს კლინიკას, გინეკოლოგს, ჩააბარო საშოს ნაცხის მინიმუმ ბაქტერიოსკოპია, მაგრამ მე ბაქტერიოსკოპიას თანერთადაც გირჩევთ ხოლმე და ვურჩევ სულო ჩააბარო ბაქტერიოლოგიაც, იმიტომ ის საერთოდ ხსიღმისეულად იკვლევს და შემსაბამისად დაინიშნოს მენ კურნალობა და ადვილი განსაკურნებელია, აქვე მინდა ვთქვა.
Тако, тако, წელს, ჩვენი თამარია. ჩვენი ძველი აიბოლიტი. Удивись, если квартал мог идти, то мы квартал ძალიან, ძალიან, ჩვენ ვიყვარხართ, тако да. Зугвахсу ხარ. Эха, габатон тамар, თქვენ მითხარით, ყველაზე ისეთი მითი დაარღვიოთ, ეხა. Вагинаур эхоскопиასთან დაკავშირებით, ორსულო მის დროს ვიძახი რა. Ძალიან ბევრისგან გამიგა, ვაიმე ეს რა მიქნა, რადიალოგმა ვაგინალური ეხო გამიგეთა. ვაგინალური ეხოს გარეშე მე არ ვიცი. რაღაცეები არ ჩანს და აი, ჩემთვის უსაყვარლესი კვლევა დღეს ვაგინალური ეხოსკოპია. ხო, ну რა ვიცი. ისდები მიყვარს. მაგი, ხო იცი რომ ძალიან ეშინიათ ამის. აი, რო შეესთავაზოს რადიოლოგი, ვაიმე აკანკალებს რეკავს გინეკოლოგთან, აი დანაჩენს გავატონი თავი ითქვის და საქართველოში მithumetes აქტუალურია თორე ევროპაში და ამერიკაში დამერწმუნეთ 12 კვირამდე 12 კვირზევითაც ორსულებებს ორსულობასაც კი ვაგინალური გადამწოდი ვაგინალური დაჩიკით ნახულობენ. ამიტომ აბსოლუტურად უსაფრთხო არის ჩვენი ვაგინალური ეხოსკოპია. მოგიწოდებთ რომ ყოველთვის ჩაიტაროთ გინეკოლოგიური დათვალიერების შემთხვევაში ვაგინალური ეხოსკოპიური კვლევა. აი სულ მინდა ხოლმე ავუხსნა პაციენტს რა განსხვავება ტრანსვაგინალური და ტრანსაბდომინალური ეხოსკოპიების შორის. აი ვერ მოვძებნე შესატყვისი თქო და მე ერთი განმარტება მომივიდა. ის დიდი არა ის. არა ბუკა, აი ნახე როგორი რაღაცა ჩემს კაბინეტში ხო თქვა ორსული შემოდის და როგორი სიბნელია და გავიკეთე მეთქი მუქი სათვალე და მუქი სათვალით გიყურებ. და არის ეს არის ტრანსაბდომინალური კვლევა და ტრანსვაგინალური წარმოიდგინეთ რომ სათვალე მოიხსნა ეს მზის სათვალე და დავინახო ნათლად თქვენი სახის კონტური იქნება თუ ყველაფერი. აი ესეთი დიდი განსხვავება არის ტრანსვაგინალურსა და ტრანსაბდომინალურ კვლევას შორის და ორსულობაში დამერწმუნეთ რომ აბსოლუტურად უსაფრთხოა და იმდენი კარგის მომცემი არის ეს როგორიც არის მაგალითად როცა ყელის უკმარისობებია ბუკა ჩვენ შეიძლება 12 კვირიდანაც 20 კვირიდანაც ყოველთვის დაგვჭირდა ეს ვაგინალური კვლევა და აი ამაზე არც უნდა დაფიქრდეთ თამამად მოგვენდოთ და ჩავატაროთ ვაგინალური კვლევა დამერწმუნეთ რომ აბსოლუტურად უსაფრთხო არის საერთოდ თქვენს ორსულობასთან შეხებაში არ ვართ. აი რაღაცა მითები არის რომ ხო აი ორსულობას აი ორსულობას შლის. არა. ყელი გაღიყევ ყელთან რა უნდა? საერთოდ ხო, ეს ყელში შედის. ყელში დაჩიკი იქნება საშოში. და არა თქვა ყელში და ღრუში. ყელში თუ ვაგინალურ დაჩიკი შევიდა ორსულობიდან კარგად ქონიათ საქმე. ამიტომ შეგიძლიათ გაიკეთოთ ვაგინალური კვლევები და აი ჩემი თხოვნა იქნება და მოწოდება იქნება როგორც ეხოსკოპისტის რომ გინეკოლოგიური კვლევა რა თქმა უნდა მე მომობ არა ქალიშვილ ქალბატონებში ყველამ ჩაიტაროთ ვაგინალური კვლევა. აი აბსოლუტურად, იმიტომ რომ უდიდესი განსხვავება აქვს. ინფორმატიულობა თითქმის 100% მეტია, შეიძლება ხა 7%-ში მაგრამ აი ზედ აბდომინალური დაჭიკით იმდენი რაღაცა პატარა წვლილმანები გამოგვეპაროს და ვაგინალური გადამწოდით ყველა პატარა დეტალი, იქ საკვერცხები იქნება, იქ საშულოსნო იქნება. განსაკუთრებით როცა პოლიკისტოზი და გეჭვი, მაშინ როგორ შეიძლება მარტო აბდომინალური პოლიპები რო ბაზალურში ესენი ყველაფერი ისე დაწვრილებით ჩანს, მით უმეტეს უახლესი თაობის ტრანსვაგინალური გადამწოდი თუ გაქვს, აი რა გითხრათ, ჩათვალეთ iPhone 15 გიკავიეთ რა და დამერწმუნდა. გასამა გოგო, iPhone 15 საშოში რა უნდა გასო? აა საშოში არ უნდა, მაგრამ აი შედარების მხრივ რა. მინდა ხოლმე რომ ინფორმაცია. მე უბრალოდ მაგ ხოლმე ბოდიშა ლაივს დროს ეს არჩევნებს ან სერიოზულ დროს. არა, ხანდახან ხანდახან რაღაცები. გამომეპარება ხოლმე. რატო უნდა ვიყო? მაიმუნობები. აა კარგი, ძალიან ნაფერა. აა აკვე დიდი მადლობა თაკო, ანუ ძალიან კაი ასე ვთქვა, განმარტება იყო, იმიტომ რომ მართლა არის ხომ რა, აი ჩემ პაციენტებსაც, ვაი მე იცით, აი ვაგინალური მითხეს და გავიკეთო, უნდა გაიკეთო, ხო, რა თქმა უნდა, აი რამდენი რამე და კიდე ხა მაგას რომ მოყვეს, ბა თელ გადაცემ არ გვეყოფა, რას ნახულობს კიდე ვაგინალური გადამწოდით, ხო? კი, ბუკა, ერთს პატარას ვიტყვი კიდე რა, რატომაც მოდიან ქალბატონები, რომ ტკივილის ეშინიათ, აი ვაგინალურ დაჩიკს ანუ ჩაუდგავ, აი ტკივილის ეშინია. აი იმდენად ყველაფერი მაგ დაჟეზევიდან ლუბრიკაცს ვასხავ რომ არანაირი ტკივილი და უმტკივნეულო იყოს დაჩიკი პენეტრირება იყოს უმტკივნეულო ბატონო და აი აბსოლუტურად ნუ რა თქმა უნდა არ არის ახლა ეს სასიამოვნო თქვა პროცედურა რაღაც დაჩიკი იდგმევა საშეში მაგრამ ეს ნამდვილად ტკივილთან არავითარ კავშირში არის. ხო, ყოველ შემთხვევაში აქვე დავამატოთ, რომ ვისაც აქვს ვაგინიზმი, ვაგინიზმის დროს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხო, ამას ძალით ჩვენ არავითარ გავაკეთებთ. მაგრამ ეს ვაგინი, ეს უკვე
სექსოლოგთან არის გასავლელი და ეს უკვე ცალკე. ხო, მაგრამ ჩვენ ვერ უშველით. ჩვენ ვერ უშველით. ჩვენ ნამდვილად ვერ უშველით აკამეს. აგე მარია მაზმიშვილმა მოიწერა, რომ უსაყვარლესი რადიოლოგი გავატანო თამარ. თამთა ასლანიშვილი, სამი მყავს და მოიცადე დავკარგე. სამი მყავსო, სამივეზე იმეჩი ვიმშობიარე. Да, მეოთხეზე თუ გადავწყვიტე მოვაკითხავთ. დიდი მადლობა ასეთი შეფასებებისთვის და მომძანით ბატონო, მეხუთეს იმედის კიდე გაჩვენეთ, მეოთხეს თუ ჩვენთან ისობიარეთ. დირექტორი გეუბნები. გოთუა თიკო, ჩვენი თიკუნა წესო პროფესორთან ერთად პოზიტივი და იუმორიო, რა თქმა უნდა, აქ ყველგან ჩვენს უყოლა ასე ვართ. და თაკო ჩაგიაშვილი მოიწერა, ყველა ექიმი ძალიან კარგები ხართ, მაგრამ მაიას უხიაშვილი სასწავლო ექიმი და ადამიანია მიყვარსო. დიდი მადლობა, გადავცემ ჩვენს გვიყვარს გავატონო მაია. ძალიან. აქვე ჩავიკითხავ კიდე რა, ეს შეკითხვას, ნენელა ჩვენი გადაცემას მე მგონი უახლოვდება. ასე დასასრულს, მაგრამ ესეც უნდა წავიკითხოთ. ნანი, გამარჯობა, მუკაიქიმო, საკოცხის კისტის გამო ამოღებული მაქვს ერთი საკოცხე. და მინდა გითხოთ, ჩემს ძლიათ არის საკოცხე ბავშვის გაჩენა, მადლობა წინასწარ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს აქვს ესეთი შეკითხვა ხოლმე. რო ერთი საკოცხნა თუ იმ შემთხვევაში ის საღი საკოცხე სადაც არ ჩასე თქო მილი ნორმალურია და გამტარია ჩვეულებრივად შესაძლებელია აი მეთი საკოცხის ნეკატითის ჩხილის ოდენა საკოცხეს რო იყოს დატოვებული ის თავის ჰორმონს მაინც გამოყოფს და შესაძლებელია რა თქმა უნდა ორსლობა დადგეს თუ ეხა მე ამ საკოცხე რომელიც დარჩენილია იმას მილი რო არ გასე თქო გამტარი არ არის დახშულია მის ანატური, აქ ნუ რა თქმა უნდა ოცლობაზე ზედმეტია ბუნებრივად, აქ უკვე უნდა იფიქროს პაციენტმა ხელოვნურ განაყოფიერებას და ამ ხელოვნურ განაყოფიერებას საქართველოში საკმაოდ კარგად მუშაობს უკვე ჩვენი ინვიტრო განაყოფიერება. ჩვენი რა იმედში არა გვაქვს, მაგრამ საქართველოს თბილისში ვიძახი, საქართველოს ვიძახი, ძალიან კარგად მუშაობენ ჩვენი ინვიტრო განაყოფიერების ასე ვთქვათ სპეციალისტები. და მომაგდოს მაგოდა მიმართოს. აქვე რახან საკვეცხე შევეხე, აქვე ეცაც ჩავიკითხავ. იზაკ წერს, გამარჯობათ ვარ 56 არა საკვეცხე. ამერია ბოდიში ნანიკო, გამარჯობათ ეკოსკოპიაზე მითხეს მარცხენა საკვეცხის კისტა, შემღრეული სიკთავსი. ვიყავი ჩემს გინეკოლოგთან და მითხრა რომ საოპერაციო ვარო. ძალიან მინდა ლაპარასკოპი გავიკეთო, ჭრილობის და გაჭრის საერთოდ მეშინიაო. თან ვარ მოდელიო. ოღა. და შრამები არ მინდა მქონდეს. რაზე ჩემი ექიმი მეუბნება რომ მუცლის გაჭრა ჯობია, უფრო თვალსაჩინო არისო. ქერას მირჩევ. აი ხა ისეთი თემა ჩამივარ და თაკო რომელიც აი ძალიან მიყვარს ხოლმე რა ამაზე რაღაცებს გასვლა იმიტომ რომ ლაპარასკოპიული მეთოდით ოპერაციის გაკეთება კი როდესაც ესეთი საკვეცხის კისტა შემღეულ შეკთავსით ეს საოპერაციოა კი ბატონო თქვენ გინეკოლოგს 100%-ით ვეთანხმები მაგრამ არ ვეთანხმები იმაში რომ ამ შემთხვევაში მოდელი ვზანდები თქვენ თუ არა მოდელი და ტრაქტორს მართავთ ასე ვთქვათ რა მნიშვნელობა აქვს ლაპაროსკოპული მეთოდი ბუნებრივია ჯობია, იმიტომ რომ ნაკლები ინვაზიურია, ინვაზიური ანუ ნაკლებად ვეხებით ორგანოს საკვეცხეთან ძალიან სათუთი ქსოვილია. აქედან გამომდინარე, ნუ იმასო თავი დავანებოთ, რომ რეაბილიტაციის პერიოდი თითქმის ლაპაროსკოპულ ოპერაციას არ აქვს, პოსტოპერაციული ანუ ოპერაციის შემდგომი გართულებაც არ აქვს, იმიტომ რომ რა არის ოპერაციის შემდგომი გართულება, ხო, როცა ჭრილობა ერთ-ერთი მთავარი არის ჭრილობის დაჭირკება თუნდაც ნა დაჭირკება ყველაზე ცუდი არის რომ ძალიან ხშირია და რატომღაც აქვე ამასაც გავშლი ეშინიათ რომ ლიმფორია ლიმფორია ანუ ლიმფის დენა ჭრილობიდან ეს აბსოლუტურად ნორმალური მომენტია ნაოპერაციებ არის ეს იქნება ნაკეისალი გინეკოლოგიური ოპერაცია რამე ქირურგი ამიშელობა ჭრილობაზე მაქვს საუბარი და ეშლებათ ხოლმე და იცი აი ჩირკიმდის და დებენ ამ ფეისბუქში ამ თავის სურათებს არა ეს ჩირკი არ არის მიმართეთ ექიმსა და გეტ ესა ლიმფორია ჩეულობრივი მომენტი, როდესაც არის კანქვეშა ცხიმი გაგიგია და აი იმის გამონაჟონია, რა ძალიან უხეშად რომ აღხსნათ, ასე ვთქვათ. და აქვე დაუბრუნდები ისევ ლაპარასკოპიას, ხდება ესეთი მომენტი, რომ სამწუხაროდ რა ექიმი რომელიც ვერ ფლობს ამ მეთოდს, ეუბნება პაციენტს, რომ ის ჯობია, იქ უფრო ხედავ, ვერ ხედავ, უფრო, იმიტომ რომ ლაპარასკოპიული აპარატურით საერთოდ და მეთოდებით, როგორც აკეთებ, 20ჯერ გიდიდებს გამოსახულებას. ეხლა 20ჯერო გაგიდიდებს, რასაც თვალით ხედავ, უფრო ჯობია თუ თვალით რასაც ხედავ, ის გააკეთო. სიტყვაზე ვიძახ, ხო? და აქვე დავამატებ, რომ ცალკე ჩემკარგებო გარყენებული ლაპაროსკოპისტი და გინეკოლოგი, ქირურგი, ან ქირურგი, ეგეთ რამე არ არსებობს.
ეს არის ქირურგიის მეთოდი, აი როგორ თაკოსთან მაგალითად, აბდომინალური დაჭიდო ეს არის, გადამწოდი და ვაგინალური. ანუ ცალკე ეხოსკოპისტი აბდომინალური და ცალკე ეხოსკოპისტი ვაგინალურით არ არსებობს. იგივე ნაირად არის ქირურგი, ეს არის უბრალოდ ქირურგისთვის მიდგომის საშუალება, რომელთაც ეს თავის ასაჩევია და პაციენტის ლაპაროსკოპით გააკეთებს თუ ლაპარატომით. რა თქმა უნდა, ლაპარატომი არ მუცლისკვეთი, მუცლის მუცლოკვეთით. რა თქმა უნდა, ჯობია მუცლოკვეთის გარეშე. ჭრილობა არა გაქვს, ნაიარევი ამ შრამი არა გაქვს და მეორე მესამე დღე ჩვეულოდ მიდიხარ სამსახურში. ну სადაც ხარ და სამსახურში ხარ სტუდენტი ხარ თუ რა ხარ. ეს სხვადასხვა მარტო გინეკოლოგიაში არა, უროლოგიაში ძალიან კარგად გამოიყენება ეს მეთოდი, ლაპაროსკოპიული მეთოდი, ქირურგიაში ხო გამოიყენება და გამოიყენება. ანუ ქირურგია სადაც არის ყველგან იხმარება, ასე რომ საშიშია, განმარტოთ არაფერი არ გახლავთ. ერთადერთი მომენტი არის ის, რომ მე გამიგია, რომ აი ლაპარასკოპია დაიწყეს და მომატყუეს და გაჭეს მუცელი. კი არ მოგატყუეს. ეს მოხდა ისე, რომ იქ განვითარდა ისეთი მდგომარეობა, ან იყო ძლავი შეხოცებადი პროცესი, ან ატყდა მაგალითად სიზღვე და დაიფარა კამერა, რითიც უყურებ, ხო, ასე ვთქვათ, მუცელში. და მოგიწია ამოსვლა ლაპარასკოპიული ინსტრუმენტების და გადახვედი მუცელკვეთაზე. ასე რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ლაპარასკოპისტი და ქირურგი ცალკე არ არის ერთია. აქვე ჩემო თაკო, მოდი ჩავიკითხოთ ჩვენ, რაც მოვიდა ბოლო ჩვენი მესჯები, ელისო ჩუხრუკიძე წეს, ბუკაიქიო მიყვარს თქვენი იუმორიო, მადლობთ მეც მიყვარს. ჩვენც. ლიანა მიჭეიშვილი, ლიას დიდი მოკითხვებით გულებს გიწევს და ქავტონ ირინა ნანიტაშვილი, მადლობა საინტერესო ჩართვისთვის, ძალიან კარგები ხართო. მოკითხვა. მადლობ ქავტონ ირინა, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენო თაკო, ძალიან საინტერესო იყო, ну ჩემი აზრით ალბათ, ვინც გიყურებდა პაციენტებს აზრითაც, რაღაცა მითები, ასე ვთქვა, დავანგრიეთ, იმიტომ რომ ვისაუბრეთ იმაზე, ვაგინალური ეხოსკოპია შეიძლება თუ არა და ჰაშიშია თუ არა, ვისაუბრეთ იმაზე, რომ 15 კვირაზე რატო არ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ჩვენ მზად ვართ პერიოდულად, შემდეგ ჩართვაში, ასე ვთქვა, ჩვენთან სტუმარი იქნება ირინა ენაგელი, ჩვენი კლინიკის პედიატრი და ამავდროულად ასე ვთქვათ, ნეო აქვს, ხო, როგორც მახსოვს, გამაჯანსაღები, ბავშვთა გამაჯანსაღებელი ცენტრი ნეოს ხელმძღვანელია, აი სკოლიოზები, ეს ხერხემლის პრობლემები, რაც მასაჟები რომ უნდა თხოვნე მხრის, აი ამას ძალიან კარგად, ამას ძალიან კარგად მუშაობ და შემდეგ გადაცემა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აი ირინა ყოფილიყო შემდეგ ოთხშაბათს. დღევანდელს რაც შეეხება, კიდევ ერთხელ თაკო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა იმ ხალხს, აი ჩვენ მაყურებლებს, ვინც დღეს ჩვენთან და გატარეთ ის 1 საათი და საინტერესო ინტერაქტიული, ასე ვთქვათ, კითხვები ჰქონდა, ძალიან მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა დღევანდელი დღე და შემდეგ 4 შაბათს გელოდებით კლავ 12 საათზე, მინდა გისურვოთ ბედნიერი დედობა, ჯანმრთელობა, ხთვის ყალობა რას თავარია. კარგად ზანდებოდეთ, მოვალ 4 შაბათს. დახვამდეს.